დღევანდელ დღეს მინდა მოვამზადო კურდღელი ღია ცეცხლზე და ვიფიქრე რა მოუხდებოდა გურიასთან რა კონტაქტი ექნებოდა კიდე ამ ყველაფერს და მივხვდი რომ მოცვის соуსი კურდღელსაც მაგრამ მოუხდებოდა და გურიაში მოცვის პლანტაციები უკვე უხვად ვერ ვიტყვი მაგრამ თანდათან ფეხს იკიდებს და ამიტომ მელექედურში ვესტუმრე თია ცხომელიძეს თვითონ ესე პირად საუბარში მითხრა რომ ჩემთვისო ეს არისო ლურჯი სამყარო მოკლედ და ძალიან სასიამოვნოა თია და ძალიან გაკვირვებული ვარ იმ მეთოდოლოგიით რომელიც შენ აქ დაგვახვედრე და მაგაზეც 1-2 სიტყვა გითხარე. კი ბატონო, ჩემთვისაც სასიამოვნოა თქვენი სტუმრობა. მოკლედ რაც შეეხება უშუალოდ კონკრეტულად ამ ლურჯი მოცვის ბაღს, ეს არის ინოვაციური, ინტენსიური ლურჯი მოცვის ბაღი, რაც გულისხმობს ქოთნებში გაშენებას და ამ შემთხვევაში, როდესაც ამ პრინციპით ვაშენებთ, ჩვენ ვიგებთ როგორც დროს, ასევე ფინანსებს და რაში მდგომარეობს ახლა ეს დროსთან დაკავშირებით. ტრადიციული მეთოდით, როდესაც ვაშენებთ ლურჯ მოცვს, მაგ შემთხვევაში მოსავლის აღება უკვე ხდება მესამე წლიდან. ამ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს ჩვენ ქოთნებში გაშენებული საადრეო ჯიშის ლურჯი მოცვი, ჩვენ უკვე პირველივე წელს გვაქვს ეს შედეგი სავარაუდოდ 9 კილოდან 1 კილომდე. და რა განაპირობებს უშუალოდ ქოთანი თუ მეტი ყურადღება, მეტი მორწყვის სისტემა სწორი? რა თქმა უნდა, ყველაფერი ერთობლივად. ჩვენ როდესაც გვაქვს ქოთნებში გაშენებული მზის სხივები, უფრო ადვილად აღწევს მცენარეს, ასევე საკვები, რომელსაც ჩვენ ვაწვდით მცენარეს, სრულად ხდება მისი ათვისება დანაკარგის გარეშე და შესაბამისად მოულაპატრონობაც უფრო თია, იცი რა მაინტერესებს? მე როგორც ვიცი, იმიტომ ხარობს მოცვი გურიაში კარგად, რომ მჟავიანი მიწა, იმიტომ სადაც ჩაიხარობ და იქ აუცილებლად მოდის მოცვიო და ეხა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს მიწა საიდან გაქვს ქოთანში ჩაყრილი ასე ვთქვათ? ეს მიწა სპეციალურად არის შერჩეული მოცვისთვის, მაღალი მჟავიანობით. რა თქმა უნდა, ჩვენთან მიწა კარგი არის მოცვისთვის, თუმცა ეს არის ინოვაცია, რომ ჩვენ ქოთნებით გაშენების შემთხვევაში უფრო მალე ვიღებთ შედეგს. ანუ გინდა თქვა, რომ აქაური მიწა არ არის? ხო, არა, მიწა არ არის, ეს არის სპეციალურად შერჩეული ტორფი, და შენ მითხარი, რომ მე ვაკონტროლებო ყველაფერსო, ხო? კი, ჩვენ გვაქვს ავტომატიზირებული სარწყავის სისტემა, ასევე გვაქვს დაჩიკები ქოთნებში მოთავსებული, რომლითაც ხდება გაკონტროლება როგორც ტენიანობის, ჭარბი ტენიანობის, ასევე აორთქლების და შეგვიძლია რომ მცენარეს მივაწოდოთ იმოდენობით საკვები ან წყალი, რასაც ის მოითხოვს. კი, საჭიროა. შეგვიძლია ვარეგულიროთ მჟავიანობა, მარილიანობა, რაც აუცილებელი არის და ეს უკვე აისახება მცენარეზე და როდესაც ხდება ამითი კონტროლი, ფაქტიურად დაზღვეული ხარ, რომ მას არ დაემართოს რამე. დაავადება, ხო? კი, და მოსავალზეც ეს იმას აისახება. ჯერჯერობით ამ ეტაპზე მაქვს 3000 ძირი. თავდაპირველად მქონდა როდესაც გაჩნდა ეს იდეა, რომ მე უნდა გამეშენებინა და უნდა გამეკეთებინა რაღაც განსხვავებული, რასაც რა თქმა უნდა შრომა სჭირდება, მაგრამ ეს შრომა უნდა ყოფილიყო დაფასებული და შედეგიანი. ამიტომ გადავწყვიტე აი მიწის სიმცირიდან გამომდინარე და სწორედ აი იმ ფერმერებს, იმ დამწყებ ფერმერებს, რომელსაც აქვთ იმის შიში, რომ აი მცირე მიწაზე რა შეიძლება გავაკეთო, როგორ შეიძლება გავაკეთო, ეს არის იმის მაგალითი, რომ შეგვიძლია ჩვენ მცირე მიწაზეც გავაკეთოთ, მოვიყვანოთ მოსავალი და ეს იყოს სავსებით აი ესეთი ის რა უდრიდეს პლუს გასამაგებულს, რასაც ვაკეთებ. თია, ფინანსურადაც მე მგონი ნორმალური ბიზნესია ასე ვთქვათ ბჭყალებში. მოსავლიანობითაც თუ პირველ წელს იღებ და გასაღების კუთხითაც არა, ხო პრობლემა? ნამდვილად. აი, როდესაც მესამე წელს ტრადიციული ესე მეთოდით, როდესაც ხდება გაშენება და მესამე წელს გვაქვს მოსავალი, ეს ფაქტიურად ეს 3 წელი გადის მინუსში, ხარჯები და მოულაპატრონება მინუსში და როდესაც პირველივე წელს ჩვენ გვაქვს შედეგი, უკვე ეს ძალიან დიდი წინსვლა და ნაბიჯის გადადგმა არის. თია, შენიც რა მითხარი? ჯიშის სახელები და საიდან ჩამოიტანე? ამას რა ქვია ახლა? ეს არის გლადიატორი. და შემდეგი ჯიში გვაქვს მავერიკი, რომელიც მავერიკიც ვნახოთ, როგორ გამოიყურება. გამოყვანეთ ჯერჯერობით კონკურენტი არ ყავს.
მავერიკის ნახე როგორ ასხია. კი. აურალა. უწყვეტ შენის ნებართვით. აუცილებლად. როგორია? ძალიან კაია. ოდნა მომჟაო დაკრავს აი საუსისთვის იქნება იდეალური. ხო, ზუსტად ხო. ვისთვისაც მჭირდება? ზედ გამოჭრილი იქნება. ძალიან დიდი მადლობა თია, მოხიბლული ვარ და მოუწოდებ ყველა გურულს, ვისაც ოდნა მაინც ფარხმალი აქვს მიდებული გვერდზე რომ აიღოს და გააგრძელოს ბრძოლა. ერთი კიდევ რა იყო იცი ეს ნამდვილად ისეთ ჩვენთან გურიაში როდესაც რამეს აკეთებ ყოველთვის გეკითხებიან. მაირო ის იქნება. მაირო ის იქნება. აი ეს შეკითხვა. რო აკეთებდი და მაირო ის იქნება და მეთქი ძალიან მალე აი ერთ წელიწადში მე მეორე კითხვა დაიბდა. მაირა ფერი იქნება. ხო, ნუ მე მაირა აეღირება და ხო, ნუ ეგ ხო, მაგრამ აი ეს დიდი მადლობა თია. თია, შევამჩნია სკებიც გაქვს აქ ფუტკრის. კი, გამომდინარე იქიდან რომ მოცვისთვის აუცილებელი არის დამწვერვა ყვავილობის პერიოდში. დავიწყე, ხო, აი მოვიყვანე თავდაპირველად 2 ოჯახი, კი, და მერე იმდენად შევედი აი ამ პროცესში, კი, აზარტში, რომ გადავწყვიტე, რომ მე თვითონაც დამეწყო შესწავლა და ნელ-ნელა ეტაპობრივად გავდივარ აი ამ პროცესს. ანუ სასარგებლოა ბიზნესისთვის პირველ რიგში და მერე ჯანმრთელობისთვის. კი ბატონო და ასევე ნერვული სისტემისთვისაც ამშვიდებს და მოკლედ ხოჩა, ყველაფერი გაქვს მოკლედ რა და კიდე უფრო მეტი მოგცეს ღმერთმა. და ხო, სამომავლოდ რა თქმა უნდა უფრო მეტი გვეყოლება და ძალიან კარგი. განვითარდებით და გავიზრდებით უფრო მეტად. მაგარია. დაუბრუნდით თეასგან და უდიდესი მადლობა იმდენი მოცვი გამოგვატანო, რომ მოკლედ ძალიან უხერხულად ვიგზავნით თავი. თუმცა ამ მოცვს თავის დანიშნულებას მივცემ, დღეს მოცვის შოუს გავაკეთებ და შემდეგ ეპიზოდისთვის მოცვის ლიმონადს. და დღეს რას ვაკეთებ? ესე იგი, დღეს მოვამზადებ კურდღელს, მაგრამ არ იქნება ეს რა თქმა უნდა, არც არგენტინული მეთოდით, არც ბრაზილიური, არც ურუგვაული. ეს იქნება თავიდან ბოლომდე ქართული მეთოდით მომზადება, სარზე ავაცვამთ კურდღელს. და ღია ცეცხლზე ვატრიალებთ შიგა და შიგ. ეხლა რა მინდა გითხრათ კურდღელზე? კურდღელს აქვს ყველაზე ესეთი მკვრივი ხორცი და ხშირად მომზადებისას ვერ ამზადებენ სწორად და ჩვენ ენაზე რო ვთქვათ რეზინასავით ხორცი გამოდის. ასე რომ მე ხა გასწავლით მის დამარინადებას და მე რა ეტაპობრივად შეწვას ისე რომ რეზინასავით ხორცი არ იყოს. თავიდან დავიწყოთ რა თქმა უნდა ცხიმის სახით ზეითუნის ზეთის აბაზანა უნდა მივცეთ. მე აქ მორჩენილი მაქვს ჩერის ჩირის ზეთი, აი წინა ეპიზოდებიდან. მეტი არომატისთვის მასაც დავუმატებ. ცოტა სოიოს და ვოლჩესტერის соуსის მიქსი. ამას კარგად შევზილავ, ეხა უბრალოდ თუ აყრი. ხახვი, ბოდიში ნიორი. და რა თქმა უნდა ლიმონის წვენი, რათა ის პროტეინები, რაც კურდღელს აქვს ხორცში დაჭიმული, რაც არის, უფრო მოადუნოს და დაშალოს. აი ეს თავარი ამოცანა მჟავიანობით ხორცის პროტეინის დაშლა პრინციპში. ეხა ამას კარგად შევაზელ ერთმანეთს და თქვენ შეგიძლიათ მინიმუმ 4 საათის განმავლობაში ეს გარკვეულ ჭურჭელში მოათავსოთ და მაცივარში შეინახოთ. თქვენ შეგიძლიათ ასევე მთელი 18 საათის განმავლობაში მაცივარში გქონდეს, რაც უფრო მეტი ხა თქვათ ხორცს ნუ გააფუჭებთ და ერთი კვირა ნუ გედებათ მარინადში. თუმცა მინიმუმ ბოდიში 4 საათი და მაქსიმუმ 18 საათი არის იდეალური. ცოტა ბარკლებს ჩაუსერავ, რომ შევიდეს ჩვენი მარინადი
და ხორცით თანაბრად შეიწვას. ცოტა დიჟონის მდოგვსაც წავუსვევ პიკანტურობისთვის და აუცილებლად გურულ თაფლსაც გადაუსვამ ზედ. დღეს ვიყავით გურული თაფლიც გაგაცანით, თურმე მოცვის პლანტაციისთვის როგორი მნიშვნელოვანი ყოფილა იქვე თაფლის წარმოებაც, ასე ვთქვათ. ეს. ცოტა ოდენი თაფლიც დავამასაჟოთ ხორცი, კარგად. შიდა ნაწილებიც არ გამოგჩეს და არ დაგვეჩაგროს. ეხლა ამას სარზე წამოვაცვა და უკვე წავიღებ იმ სარსაც გაჩვენებთ, როგორ გამოიყურება და რა მეთოდით მოვამზადეთ. ძირითადად ბიძაჩემი და მამაჩემი დამეხმარნენ მაგ ამბავში და მაგასაც გიჩვენებთ. აჰა. ასევე გამოვიყენებ ცეცხლამძლე ძაბს, რომ ქვედა მხარეც სარზე მივამაქრო. ამ ცეცხლს მივანელებ ახლა. გადავათამაშებ, რომ ბევრი ცეცხლი არ მოხდეს თავიდან და ნაკვერჩხალზე შევწვათ კურდღელი. შვენიერი ნაკვერჩხალი გვაქვს. სადღაც 3-დან 5 წუთამდე ინტერვალში მოგვიწევს დატრიალება ხოლმე კურდღლის. ზუსტ დროს იმიტომ ვერ გეოვნებით, იმიტომ რომ ეს თქვენზეა დამოკიდებული ნაკვერჩხალი რა სიმხურვალის იქნება. მაგრამ საშუალოდ სადღაც 3-დან 5 წუთამდე საჭიროა რომ ატრიალოთ კურდღელი. თუ ეხა ავტომატურ მექანიზმს შექმნით ისეც რომ სულ იტრიალოს, ხელები ამიწევია. აი ესეთი მეთოდით ნახე სიმარტივეში რამხელა საქმე არის. აი ესე ნელ-ნელა ეხა გაჩვენებთ ფორმას თუ როგორ ტრიალებს და როგორ ჩერდება. ესა თხილის მასალისგან შექმნილი გრილი, ასე ვთქვათ. პარალელურად ამისთვის მოვამზადებ, რა თქმა უნდა, პიურე მინდა მოვამზადო. ფრანგები, კურდღელი, საფრანგეთი ერთმანეთთან რა თქმა უნდა კავშირშია და პიურეც ამომიტივტივ და მე როდესაც კურდღელზე დავიწყე ფიქრი. და ასევე გავაკეთებ რა თქმა უნდა მოცვის соуს და მაგას ცალკე კიდე აგერ გვერდზე ქვაბში მოვამზადებ და აგიხსნით ყველაფერს. სანამ კურდღელი იწვება, მე მინდა მოვამზადო მოცვის соуსი. ძალიან მარტივი არის და ცეცხლზე გამოტარებით, იგივე გაცქურაზე გამოტარებით მზადდება მსგავსი ტიპის соуსი. პირველ რიგში გვჭირდება მოცვის ნაჟური, მოცვის წვენი, ანუ დასაჭყლეტია მოცვი. პირველ რიგში მოცვი დავჭყლიტოთ. პრინციპში ცოტა ღვინო დაგვჭირდება წითელი.
ცოტა კარაქი და ძალიან მინდა ომბალო მაქვს და მინდა რომ ომბალოს ნოტები დავამატო და მგონია რომ ძალიან ტყემლისკენ არ წაიყვანს დარწმუნებული ვარ, მაგრამ საინტერესო გემოს დაუტოვებს. აქ მთავარია რომ არ დავკარგოთ მოცვის გემო. ესაა დაჭყლიტო. ეხლა რა თქმა უნდა სახში თქვენ ბლენდერიც გექნებათ, ჩოპერიც გექნებათ და იქ შეგიძლიათ ეს ყველაფერი გააკეთოთ. წამო თუხთუხდა მოცვის соуსი და ეხლა მნიშვნელოვანი არის რომ კარაქი გაუკეთო და პრინციპში ჩემგან ლურპაკს ქება აღარ ჭირდება, მაგრამ ვინც პირველად დღეს გვიყურებთ, იმისთვის მინდა ვთქვა რომ არის იდეალური კარაქი, როდესაც მაღალ ცეცხლზე მუშაობ, არის ხავერდოვანი და ზუსტად ეს კარაქი მჭირდება რომ ამ соусმაც მიიღოს ხავერდოვანი ტექსტურა. ოდნავ მოკრე მოცკი. აი ნახეთ უკვე შეფერილობაც იცვალა და მასაც სხვა კონსტიტუციის გახდა. მე მიყვარს კარაქი და კარაქს არ დავინანებ. სადღაც ერთი 100 გრამი წავიდა პრინციპში აქ. აჰა, ნახე როგორ შეიცვალა ფერიც, ტექსტურაც. აი ამიტომ ვიძახი რომ ლურპაკი ძალიან მომწონს, რომ აქ ეხა ხშირად მაღალი ცეცხლიცაა, ხვდები, გახურებული არის ტაფა და არ მეშინია კარაქის გამოყენება, რომ ან არ აიჭრას, ან არ დაიწვას. აი, ნახეთ. შვენიერი. კარტოფილი მოიხარშა, ხა წყალს გადაუწურავ და დავიწყებ შეზავებას. ცოტა კარტოფილის წვენი რა თქმა უნდა დაგჭირდება, რომ სითხე ვაკონტროლოთ და ამიტომ არ გადავუღვარე. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ ჩაჭყლეტვა. აქ ახალი არაფერი არ არის. თუმცა გოგა მოვა და ჩახედავს. მეტი სინაზისთვის, რა თქმა უნდა დავუმატო ლურპაკის კარაქი. კარტოფილს რაც აკლია რეალურად ეს არის ცხიმი, რომლითაც ჩვენ უნდა გავამდიდროთ ჭყალებში ხელოვნურად. ანუ ნაღების დამატებით, კარაქის დამატებით და სანამ ცხელია, კარაქი დავუმატოთ, რომ კარგად გადნეს და კარგად გადანაწილდეს. აქვე დავუმატებ. კიდე გავმეორდები და ვინც არ გვიყურებდა მათთვის გასაგონად ვირჯილიოს იდეალურ ნაღებს სამზარეულოში გამოსაყენებლად არაგერიოთ, ეს არ არის საკონდიტრო ნაწარმი, საკონდიტროში გამოსაყენებელი. რა თქმა უნდა ვირჯილიოს აქვს საკონდიტრო ნაწარმიც, თუმცა ეს არის იდეალური. რატო ავარჩიე ვირჯილიო? იმიტომ რომ
ცეცხლზე, ღია ცეცხლზე მომზადების და მაღალ ტემპერატურას, როგორც ლურპაკის კარაქი უძლებს წარმატებით და ღირსეულად, ისე უძლებს ვირჯილიოს ნაღებიც. ეტაპობრივად ნელ-ნელა ჩაუშვებ. და რა თქმა უნდა ძალიან უხდება ყველის დამატება და ყველი ყველანაირი მიდის კარტოფილთან და სვანეთშიც გვაქვს ხო მსგავსი კერძი მერწყს ეძახიან თუმცა ამ შემთხვევაში მე გამოვიყინებ ისე ვირჯილიოს პარმეზანს იტალიური პროდუქტი არის სანდოობით არის 100% ცდება და ვიცით რომ პრინციპში იტალიელების არის პარმეზანი და მათი ტექნოლოგია არის იდეალური, მაგრამ ამ შემთხვევაში რაზე მინდა აქცენტის გაკეთება, იცით რომ ეს უკვე დაფქვილი პროდუქტია და შენ აღარ გიწევს ხეხვა. თან მნიშვნელოვანია მე ყოველთვის ვიძახი რომ გახეხვაც ძალიან სენსიტიურია, როდესაც რაიმე კერძს ამზადებ. აი, მსგავსი ფანტელების უნდა იყოს, როდესაც იტალიურ კერძს ამზადებ ესე ძაფებად გახეხილი ყველი ცოტა სირცხვილია. აი ესეთი ჰაეროვანი ფანტელები უნდა იყოს. პასტას მოამზადებ, ნებისმიერ იტალიურ პროდუქტს რომელსაც მოამზადებ, აი ესეთი სახის ყველი უნდა კონდეს ზემოდან მოხეხილი. რა თქმა უნდა მარილი ჩვენ მსხვილი მარილი შევეცდებით ცოტა დავაკუცმაცო და რა თქმა უნდა შავი პილპილი აი ხა დოგვი ისე მიყურებს დიჟონის რომ არ ვაპირებდი მაგრამ ცოტა სამასაც გავუკეთებ იმიტომ დოგვი ყველა სახის უხდება პიურეს, თუმცა მარცვლოვანი მდოგვი დიჟონის კიდე უფრო სასიამოვნო ტექსტურას ქმნის და როდესაც ჭამ, ცოტა ხიზილავით კიდე სკდება და სასიამოვნო არის. ბევრს არ უზა. კარგად ერთსაც ჩავზილავ და პიურეც მზადა. კურდღელსაც ბევრი აღარ დარჩა. ბოლოს 20 წუთით ადრე კარაქის აბაზანას გაუკეთებ. გადაუსვა, რომ უფრო ნაზი და ჰაეროვანი იყოს და ეგ არის. აჰა, ნახეთ როგორ გამოიყურება. კანი სპეციალურად არ გავაცალე. ზედმეტად გაპრანჭული რო არ ყოფილიყო და კარტოფილის გემო ბოლომდე გვეგვწრო. აჰა. შვენიერი. ძალიან კარგადაა შემწვარი. აი ზუსტად თაფლმა რაც გააკეთა, ზუსტად აი ეს თქვენ ზოგი დამწვარს ეძახის, მაგრამ მე ისე გავმეორდები და ესაა კარამელიზირებული. გავხსნი. პიურეც მზადაა, соусიც მზად არის. ეხა უბრალოდ დროა სერვირების.
სანამ ლამაზად დავასერვირებ, უკვე მინდა რომ გავსინჯო, მაგრამ აი არა უშავს. პირველ რიგში პიურე დიჟონის მდოგვით, ნაღებით, კარაქით და პარმეზანით. უხვად. ეს რა თქმა უნდა საზიარო კერძია და შესაბამისადაც რაოდენობაში გარნირი და соуსი შესაბამისად მიყვება. აჰა. ხო ვინ მეტყვის ქართულად როგორ უნდა კურდღლის დაჭრა. მოიწერეთ და გავითვალისწინებ. ამას მოვიპარავ თუ არა, კაი, ბოდიშთ. საკეთ. ხო, კურდღელი ძალიან ჯანსაღი ცხოველი არის. ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ქოლესტერინი საერთოდ არ გააჩნია და ღორის ხორცს ამით ჯობს. უბრალოდ მომზადება არის შესაბამისად ოდნავ რთული და მეტი ცოდნაა საჭირო. მოცვის соуსი და დროა უკვე გასინჯვის. სქელი არის მოცვის соуსი. გარაფერი. და ძალიან მოუხდება ომბალო соусიც ხო გამოყენებული გვაქვს და არ მინდა რაღაც ძალიან მარტივად ერთი და იგივე ხახვის ზემოდან დაჭრა ან მწვანის. ასე რომ ომბალო გაალამაზებს კიდევაც ვიზუალში და განსხვავებულ გემოს მისცემს. აჰა, ესეც ესე. მოვიდა დიადი გასინჯვის დრო. ეხლა ვეცდები ერთი ამოღებით ყველაფერი ერთ ჩანგალზე აღმოჩნდეს. აჰა. соусიც არის. მოცვი ვისაც გონიათ რომ ეხლა ძალიან მჟავე შეგხვდებათ, არა, იმ კარაქმა რაც დაუმატე უფრო გაანაზა, გააჰაეროვნა და აი ეს ქოლესტერინის გარშე დარჩენილ ხორცს პიურემ კიდე უფრო მეტი სინაზე შემატა და უფრო მეტი ცხიმოვნება. ძალიან გემრიელია. აი მე ეს ტექნიკურად აგიხსენით ყველაფერი და ეხლა გადავალ და გემრიელად შევჭამ. ასე რომ აქვე გეტყვით და მოგიწოდებთ რომ თუ მოგეწონათ ეს გადაცემა, კურდღლის მსგავს სიტუაციაში მომზადება, გამოწერა არ დაგავიწყდეთ და დალაიქება. აბა შემდეგ შეხვედრამდე. ომბალოს დაუვლა.